რომ მე აი ამ წუთში მიწევს ბავშვები, რომლებსაც აქვთ რამოდენიმე პრობლემა ერთად, რო არის დღენაკლი მაგალითად, დაბალი წონის, უმწიფარი, განუვითარებელი და თან ორი ან სამი ორგანოს თანდაყოლილი მალფორმაცია აქვს. ძალიან ძნელად წარმომიდგენია, რომ ზრდასრულმა ორგანიზმმა ამდენ პრობლემას გაუწევს. ანუ მათ საოცარი რესურსი აქვთ რაღაცის. აი შოკის მომგვრელი, ასე ვთქვათ, შედეგი შეიძლება დადგეს მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება იფიქრო, რომ აი ამდენის გადატანა ამ პატარა ორგანიზმს როგორ შეუძლია, მაგრამ ძალიან ისეთი, აი მე ვიტყოდი, ყველაზე პატარა და ყველაზე მებრძოლი არსებები არიან და კანი არ არის კარგად განვითარებული, ვერ გეუნება რა ტკივა, საერთოდ ხო ვერ ჭამს, სითბოს ვერ ინარჩუნებს, ყველაფერზე ერთი და იგივე რეაქცია აქვს, ხო, ძირითადად თუ მას თავი აქვს ამის რო იტიროს და როცა ტირილის თავიც არა აქვს, არაფერზე არანაირი რეაქცია არ აქვს, ხო, მაგრამ კი მესმის ეს რაც, მაგრამ ეს არის წარმოუდგენელი მებრძოლი ბავშვები.